მოგესალმებით მეგობრებო, კეთილიყოს თქვენი მოგზენება ჩემს არხზე. მოკლედ, ნახეთ ჩემთან ვინ არიან. ლიკუნა. ლიკუნა. ნახეთ ჩემთან ვინ არიან. ეხლა ჩვენ მივდივართ კახეთში, ჩპს-ს გადაღებაზე. კახეთში მივდივართ. ბათუმში არა. და მოკლედ ვაპირებ რომ გადავიღო ვლოგი. მეტი მაქვს რა კარგი გამოვა. და რა ვიცი, აუცილებლად დარჩით ჩემთან ერთად. ეხლა შევიარეთ მაღაზიაში. რაღაცები ვიყიდეთ, რომ გზად ჭამოთ, ძალიან ცხელა და იმედი მაქვს მალე ჩავალთ. ჩამოვედით ძლივის ახაშენში. აი, მე ცოცხლები ხართ? არა, ძალიან ცხელა. კი, თითქმის მივედი. არ ჯერა. რა სასტუმრო? მოვიხარშე? მერთო. ჩამოვედით და მოკლედ ეს არის ჩვენი ნომერი. ოო, რა კარგი ის არის სარკე. ჩვენ ერთად მომიმზადებით. აი ეს ქალბატონი არის ჩემთან ერთად. ხამის პრანჭვები. ჰალო. დიახ, მომიმზადე. მოკლედ ეს არის ჩვენი ხედი, ნახეთ რა ამაზია. არ ვიცი ახლა რა გვაქვს გეგმაში. თუ ახლა აუზზე გაგვიშვეს, ძალიან კაი იქნება, იმიტომ რომ ძალიან გვცხელა და ძალიან დავიხარდით და აუზს დავისვენებთ, მაგრამ რა ვიცი, რას გადაწყვეტს რეჟისორი და პროდიუსერი. აჰა. აბა ერთი შედი აბა. კიდევ ერთი სარკე. უი, აბაზანაში ვიდი. აბაზანაში შედი, აბაზანაში. ვიცი, ესეც აბაზანა. ესე იგი, ეს რა არის? ძალიან კარგი იქნება, კარგი სურათებს და ვიდეოებს გადავიღე. აჰა, ესენი ყველაფერი გვაქვს. კარგი განათება არის და ტურისტი პასი არის, იმიტომ რომ დამრჩა. არ არის? პასტა, აი მე. ვიღაცაში მეტი ექნება. ოდენი სარკეებია ძალიან მონწონ. აუ. რაც უფრო მეტი სარკე მითქეთ. ჩემი კაბა როგორ მოგწონთ? გამარჯობა. გამარჯობა, გოგოებო. გამარჯობა, სტუმრად მოვედით. პრივეთ. მოკლედ ესე იგი, გვიან არის რა გადაღება, შესაბამისად შეგვიძლია აუზზე გავიდე. მეც ვიღებ გენაცვალე, გონია რომ მარტო. გონია რომ მარტო შენ გაქვს კამერა. შევიკრა, მე თავიდან გო. თავიდან გო. არ ჩავსავ მაგას, არ ჩავსავ. ამაჩვენე. თუ გონია რა, მე პრობლემა მაგ გამისაც უნდივარი, ასეთიც მომა. ახლიდან გამარჯობა, როგორ ხარ? ბოტასებში მოდი პირველად ხედავ. ბოტასებში რა? აა, ხო, ისე რა. თითქოს კეტასები, კეტასები. რა ინფორმაცი ხარ თაგვი? ხო, ისე თავისუფლად. ბოგ როგორ ახარ? რა ვიცი. თაგო ბოგიდან. ბოგიდან. თაგახმე. მზადვარდ აუზზე გასასვლელად. ელენიკო ჩამოვიდა. მიდი, დაიწყეთ აბა. სირბილში ეჯიბრებიან ერთმანეთს. სირბილი. ვინც უფრო შორს გავა? 1 2 3. რა საყვარლე მიხარ? თაკო, მიდი თაკო. რას მინარნარებ? კაკია გასწრებთ ყველას. ამასობაში მეც დაგინახებით. მე ვერ შევდივარ აუზში, იმიტომ რომ მაინც ჭრილობა ახალი მოშიშებული მაქვს და არ არის რეკომენდებული აუზში ჩასვლა. და ისე აქედან უყურებ ხოლმე ფეხებს ვისვენებ. ხე რომ მიყვარდა აფრიკაში. ეხლა ჩვენ უნდა წავიხემსოთ მე და ელენიკო. ნახეთ რა ლამაზი ხედი გვაქვს. ამოვედი ნომერში. წყალი უკვე გადავივლე. ეხლა უნდა მომემზადო თმას, გავიკეთებ ასევე მაკიაჟს და უნდა ჩავიცვა. დღეს გვაქვს ერთ-ერთი სცენის გადაღება, საღამო სცენის, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, შესაბამისად უნდა ჩავიცვა ლამაზი კაბა, რომ როგორიც შეეფერება პატარძალს. თეთრი კაბა მოგვს ამოღებული, ძალიან საყვარელი, ხოთ შორის დღეს პირველად უნდა ჩავიცვა და ეხლა გაჩვენებთ. აი ამ ლამაზი კაბის ჩაცმას ვაპირებ. ეს არის H&M-ისგან. ხეთშერის ძალიან კარგი ფასად ვიყიდე. თუ არ ვწდები 35 ლარად. ფასდაკლება იყო მაშინ და დღეს პირველად ვიცვამ ამასთან ერთად ვიცვამ მაღალქუსლიან ვარდისფერ ფეხსაცმელებს და მგონი ძალიან საყვარლობა იქნება. ესეც ჩემი კაბა. აბა, გავარ პატარძალ. წინასაპატარძლო საღამოზე. გონი კი.
ეხლა მთლად არ გავიმზადე, ანუ მაკიაჟი დამრჩა, მაგრამ ჯერ არ გავიკეთებ, იმიტომ რომ ჯერ უნდა ვივახშმოთ და მე ისევ ამოვალ, გავიკეთებ მაკიაჟის ბოლო შტრიხებს, ჩავიცვალ მაღალ ქუსლიანებს და მე ჩავალ. აი ესეთი ლამაზი მზის ჩასვლა გვაქვს დღეს და რა თქმა უნდა გამოვიყენეთ საჩვენოდ. გადავიღეთ ძალიან ბევრი ლამაზი ფოტო, ვიდეოები, TikTok-ები და ეხლა უნდა წავიდეთ სავახშმოთ. მე კიდევ ერთხელ მოვემზადოთ, უკვე უშუალოდ გადაღებისთვის და მე უკვე ღამე დაიწყება მუშაობა და ძალიან დიდი ხანი გაგიზრდა. რა სიგებ? Ой, так вообще кашинда. Ты говоришь, TikTok-ს არ სკროლავ. Როგორ არ სკროლავ? Мне вам бы, правда, дღეში ხედავ. Да, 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 ой, ну. Красиво. Ой, я მოუვარდა იქ. Мне ვიცოდი ეგ კაცი, რა ქვია, არ ვიცი, მაგრამ მე ვიცნობ მაგ კაცს. Кай, ал. Моклет. Амоведით ისევ ნომერში, გამოუცვალე საცურავ კოსტიუმი, იმიტომ რომ გადაღებას ვიწყებთ აა სპას სცენით. Да, моклет ისეთი კადრია, რომ უნდა გქონდეს მაკიაჟი. Ну, ისედაც გადაღებისთვის მაკიაჟს ვიკეთებ ხოლმე, მაგრამ ანუ ჩაოლებრივი ძიმე მაკიაჟი, იმიტომ რომ სცენაში ეს ხდება, რომ ჯერ ბეირთუბით რაღაც K-pop-ით, რაღაც სუპერსტართან ვართ, გამოპრანჭულები და მე უცებ ჩავბივართ აუზზე, კი არა და სპაში. ხო და მოკლედ გვინდა საკმაოდ ისეთი მსუყე მაკიაჟი და ეხლა ფიქრობ რა დავამატო. Ну, რა თქმა უნდა, ტუჩები დამრჩა, ჰაილაითერს არ ვისვამ ხოლმე გადაღების დროს. მგონი ტუჩსაც ხედავ სამი და არაფერი. კადრში გვაცვია ხალათები და ამ ხალათებით ჩავრბივართ სპაში. მოკლედ. ძალიან ეს საცურავ კოსტიუმი პირველად მოცე, ძალიან უწონს, ძალიან საყვარლობა. ა იტალიაში ყოფნის დროს ვიყიდე. და ძალიან უწონს. არა, შეხება ჩემს წონას, ვიცი რომ მომიმატე და ვიცი რომ კომენტარები იქნება, ამიტომ პირდაპირ გეტყვით რომ მომიმატე. დაახლოებით 3-4 კილო, რაც მე პირადად ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ყოველთვის მინდოდა მომატება, ალბათ ვინც დიდი ხანია მეყურებთ, გეცოდინებათ, რომ ამას წუწუნებდი, რომ წონაში მინდა მომიმატო და ვერ ვიმატებ თქვა და საბოლოოდ მომიმატე, მე ძალიან მოყოფილი ვარ ჩემი წონით და არ არის საჭირო კომენტარები, რომ ვაიმე თაკო გასუქდი, ვაიმე წონაში მომიმატე, იმიტომ რომ ვიცი რომ მომიმატე და ძალიან მომწონს. ეხლა ვარ ჩემი აზრით, ანუ ჩემთვის იდეალურ ფორმაში. და ყოველ შემთხვევაში თავარია მე როგორ გვქნობ თავს. ხო ასე. თორემ ვიცი რომ იდეალური ტანი შეიძლება არ მაქვს. შეიძლება კი არა არ მაქვს. მოკლედ, ეხლა წავედით, შევორდეთ გოგონებს და ნახოთ რა საკეთებენ. ეს ქალბატონი უკაცრავად ვინ არის? ჩვენიანია ვინმე? ხახმას რო არიხებს? მიდი გადავა. აი გოგო. შენ გადავიცა? და ვითომ მოვიბივართ ამ კოკტეილებს და ცოტა მწურალები ვართ და რა იმედია. აა გოგო. რა გითხოვდა? მე წავედი და მოვიბივო. აი იმენა სულ დასახლე. ეს იქ უნდა ჩემი გასაზე ჩა აგვაგ და მოვემზადეთ. ნახეთ როგორ გამოიყურება ჩვენი თაკო ბოგველი, ანუ ნუციკო. ესეც მე ისე ის ჩავიცვი რა წერან მე თვითონ მაღალქუსლიანებით გამოვიკვლანწე. მე მგონი ძალიან გამიჭირდა ამიცია. რა, ეს ქალის ოთახია ეს? ეს კუპალნიკი აქ უნდა იყოს. ეგ ჩემი არ არის ქალბატონო. მე? ანუ ჩემთან ერთად ვინც არის იმისია? ვინ არის? ლიკუნა შენთან? არა, ნუციკოა შენთან.
აი მე და ხა მეორე სცენას ვიღებთ. არ ვიცი, მან გადაიღო კადრები სოფო მედია რომ კარგი რაღაცები გასა. ესენი გაგიტანოთ, მოდი ხედა. რობერტო. ამას უყურეთ, ხომ ვითაცარ. მიანეთ. Ара, ბიჭო, რა სიცხვი? სიცხვილი ხო არ არის? გუკა, აი გუკა, გუკა. აბა მოიხედეთ ყველა. ამა გაიგეს და სტარტად მოწმინდა. თაკო. და გუკა, და გუკა, და გუკა ყოველი. ანე ქალებო, რო გიყურეთ აი საერთოდ გიყვართ ხმებს, მაგრამ ის მე როგორ დაახრე მე ვერ წარმოვიდგენია რა. აი რომ მისმინეთ. მე მინდა დავლიო ერთი საფრთხეზე. მოვჭით გადაღებას. და ახლა მე ელენიკო და ალიფნა მოდიყარში რომ ცოტა გავიხოთ. იმედია რომ ბუგველიც შემოგვერთდება, იმიტომ რომ მთელი ეს დღეები გვაშინებდა რომ მაგრად უნდა დავლიო და ახლა აღარ მიდაო დალევაო. ახლა მოკრები. ქორწილის სერიის გარას უნდა ეუბნება. აუ, ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცას აუცილებლად უნდა უყურო. ჯერ ეს სერია იქნება საინტერესო და მე ქორწილი რა იქნება წარმოიდგინე. როგორი იყო სერიალში მონაწილეობა? ვარაუდოთ სერია უკვე ნანახი გაქვთ და ამბიც იცნობთ. ძალიან ბევრი რეკვესტი მოგივა მის. აუცილებლად. ინსტაგრამის გვერდი გახსენი. ხო. პრივიზია კომენტარ. აი TikTok-ის გადავიღოთ ელენიკოს ხატი. მინდი. აა, კაი. მოდი, ორი კაცი. მე ამ ესეთი არ შეგვიძლია გავაკეთებ იმ პარაგენ. მოცა. აჰა. კაია. მოდი. იცი რა მაინტერესებს ხალხო? მთელი სამი დღე რო გვაშინებ რომ უნდა დავლიო და უნდა დავლიო. ეხა რო იძინებდი რა ათი წელი ვერ დავიდე. ხო, ისე. აუ, ხო დავლიო. თო ორი დღე მაგას გაიძახე და მე ვერ გავიძახე, სასინა გაიძახა მაგას და მე კარი მეთქი. აა, კარგი, მეყვარდები ხან. აი მე. ფაქტები. ესე კიდე ერთხელ გავიმეორებ წეგანას თქვა სპეციალურად. ეს კომპლექსი არის და მე გამიეკეს რა. რა? აი, ხო, თვითონ ჩაიცვა და მოვშერემს ფონზე რომ ამაზე. არა, იცი კონ. ჯერ კიმონო გეცვამ ჩვენი ვარ და გაიხადე, ასე რომ ხელოდა. ხო, ეს შენი პრობლემაა, გინიცონე. ჩემი კამერაში ხო ჩემს? ჩანს, კი. აი, ჩემი კამერაში არის, რომ მე ყოველთვის ვხედავ. მოიცა ერთ წას. ლიკუდა ფეხზე შეგეკრა. არა გთხო. რატო? მე ზარო. მე არ შემიძლია. აი, მე ყოველთვის მოკონტროლე მიხედავ, როგორ მოკონტროლე ჩემთა აქ მაგას. სო, აღარ ჩანხარ. მარტო თეთ ისეთი შავი ხარ, რომ აღარ ჩანხარ. არა, უშავს მე. გაათეთ. მეგობრებო, ახლა გავიღვიძე. აი, მე არ ვიცი. გუშინ მართლა ორჭი გაკოპტილი დავლიოთ და ალბათ ავურიეთ, ესე გამოვიდა და ეხა ძალიან ცუდად ვარ. მოკლედ ცოტა ხანში გვაქვს ჩეკაუთი. მოგროვე მთელი ჩემი ნივთები. ეხა მოწესრიგდები, ჩეკაუტს გავაკეთებ და მე ცოტა ხანი დავრჩებით აუზზე და მე წავალ თბილისში. გოგოები უკვე არიან აუზზე. და ჩვენც მალე შევუერთდებით. მოკლედ მეგობრებო, მე დღეს ავით უნდა დაგემშვიდობოთ. ეს იყო ჩემი დღევანდელი ვლოგი. არ ვიცი რა გამოვა. რო გადავიტან მასალას ლეპტოპში ვერ მივხვდები, მაგრამ მგონი საინტერესო და სახალისო უნდა გამოვიდეს, უფრო სახალისო. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, გამიწერეთ ჩემი არხი, მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დროებით.